In გახდება ნატოს ახალი გენერალური მდივანი, სამჯერ გაზრდილი ვადის და 9 წლიანი ხელმძღვანელობის შემდეგ, იენ სტოლტენბერგი უფლებამოსილების გახანგრძლივებას აღარ აპირებს და სექტემბერში წასვლას გეგმავს. Ახლა მთავარი ინტერესი ნორვეგიის ყოფილი პრემიერ-მინისტრის შემცვლელის შერჩევისკენ ამ მიმართული. Არსებობს 4 კანდიდატურა, თუმცა 4-ვე მათგანს მოწინააღმდეგეები ჰყავს, რის გამოც კონსენსუსის მიღწევა დიდი ალბათობით გართულდება. Მითუმეტეს უკრაინის ომის და იმ გამოწვევების ფონზე, რომელთა წინაშე ჩრდილო ატლანტიკური ალიანსი 2022 წლის თებერვლის შემდეგ დადგა. ნატოში სწორედ უკრაინის მომავალი ახლა ახალი გენერალური მდივნის შერჩევასთან ერთად ინტერესის მთავარი საგანი. Რას უნდა ელოდოს ომში მყოფი ქვეყანა ორგანიზაციისგან ვილნიუსის მოახლოებულ სამიზე? Პროგნოზები და მოლოდინები არაერთგვაროვანია. Ეს კადრები გერმანიაშია გადაღებული, სადაც ჩრდილოატლანტიკური ალიანსის საჰაერო ძალები ნატოს ისტორიაში ყველაზე დიდი განლაგების წურთნებს ატარებენ. ორკვირიან წურთნებში 25 ქვეყანა, 10,000 სამხედრო მოსამსახურე და 250 თვითმფრინავია ჩართული. სავარაუდოდ ეს ერთ-ერთი უკანასკნელი მასშტაბური წურთნებია, რომელსაც ჩრდილოატლანტიკური ალიანსი იენს სტოლტენბერგის გენერალური მდივნობისას ატარებს. 64 წლის სტოლტენბერგი ნატოს რიგით მე-13 გენერალური მდივანია. ის ამ თანამდებობაზე 2014 წელს დაინიშნა. მას შემდეგ მისი ვადა სამჯერ გახანგრძლივდა. უკანასკნელად ეს უკრაინაში რუსეთის ფართომასშტაბიან შეჭრამდე მოხდა, როდესაც ის უკვე აპირებდა სამშობლოში დაბრუნებას, სადაც ვარაუდობდნენ, რომ სტოლტენბერგი ნორვეგიის ეროვნული ბანკის ხელმძღვანელი გახდებოდა. ვაშინგტონში ვიზიტით ჩასული სტოლტენბერგი აცხადებს, რომ ამჯერად ის უკვე ნამდვილად აღარ დარჩება ნატოს მეთაურად. მე არ მაქვს სხვა გეგმა გარდა ჩემი ვადის დასრულების ნატოს გენერალური მდივნის პოსტზე. მე ეს ვადა უკვე სამჯერ გამიხანგრძლივდა, ჯერ კიდევ აქ ვარ. გეგმა იყო, რომ მხოლოდ 4 წელი ვიქნებოდი გენერალური მდივანი და უკვე 9 წელია ვარ. ამიტომ ვფიქრობ, რომ ახლა კარგი იქნება ყველასთვის, რომ სხვა ადამიანი იყოს ალიანსის სათავეში. სტოლტენბერგის შემცვლელზე ევროპაში უკვე მრავალი თვეა დახურულ კარს მიღმა მსჯელობენ. ტექნიკურად ჩრდილოატლანტიკური ალიანსის მდივანს ნატოს წევრები კონსენსუსით ირჩევენ, თუმცა ამერიკის პოზიცია გადამწყვეტია. ამ დრომდე ვაშინგტონის საკუთარი ფავორიტი მკაფიო დარდაუსახელებია. ბოლო დღეებში ყველაზე ხშირად მედია ნატოს გენმდივნის პოსტის ორ კანდიდატს ახსენებს. ერთ-ერთი მათგანი დანიის პრემიერ-მინისტრი მეტე ფრედრიქსენია. მას თეთრ სახლში გასულ კვირას უმასპინძლეს. როგორც გავლენიანი გამოცემა პოლიტიკო წერს, ევროპელი ლიდერი ქალი, რომელიც უკრაინის მტკიცე მხარდამჭერია, მაგრამ ამასთან ერთად არც თუ ისე ხისტია, ალიანსის ბევრი გავლენიანი წევრისთვის მისაღებია. თუმცა, როგორც დიპლომატები ამბობენ, მისი არჩევის წინააღმდეგ შესაძლოა თურქეთი გამოვიდეს. შარშან ანკარაში პროტესტი გამოიწვია კოპენჰაგენში ჩატარებულმა აქციამ, სადაც ყურანი და თურქეთის დროშები დაწვეს. სავარაუდო კანდიდატების დეფიციტი არ არსებობს, ბევრი ქალის სახელი არის შემოთავაზებული და იმის გათვალისწინებით, რომ ნატოს არასდროს ხოლია ქალი გენერალური მდივანი, ჩემი აზრით, იმისთვის, რომ ნატომ თავი წარმოაჩინოს 21 საუკუნის ალიანსად, გენერალური მდივანი უნდა იყოს ქალი, ისე როგორც ეს მოხდა სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციებში. მეორე კანდიდატი, რომელიც ასევე აქტიურად განიხილება, ბრიტანეთის თავდაცვის მდივანი ბენ უოლესია, თუმცა მასაც ბევრი მოწინააღმდეგე ჰყავს. როგორც დიპლომატები ამბობენ, ნატო წევრი ქვეყნების ნაწილს სურს, რომ ალიანსის გენერალური მდივანი თავრობის ყოფილი მეთაური იყოს. ამასთან ზოგიერთი ევროპელი მოკავშირე მიანიშნებს, რომ ისინი არ დაუჭერენ მხარს კანდიდატს ევროკავშირის არაწევრი ქვეყნიდან. ბენ უოლესის კანდიდატურა ნატოს გენერალურ მდივნად ამერიკის პრეზიდენტს ჯო ბაიდენთან შეხვედრაზე გაერთიანებული სამეფოს პრემიერ-მინისტრმა რიში სუნაკმა პირადად შესთავაზა. შესაძლოა, ეს უნდა ვნახოთ. ჩვენ უნდა მივახციოთ კონსენსუს ნატოში, რომ ეს მოხდეს. ბრიტანეთს ყავს თავისი კანდიდატი, რომელიც ძალზე კვალიფიციურია, მაგრამ ჩვენ გვექნება ძალიან ბევრი დისკუსია, არა მე და ბატონ სუნაკს, არამედ ნატოში, რათა დავადგინოთ რა შედეგი დადგება. სტოლტენბერგის შესაძლო შემცვლელად ასევე განიხილება ესტონეთის პრემიერ-მინისტრი კაია კალასი და ესპანეთის პრემიერ-მინისტრი პედრო სანჩესიც, რომელსაც ივლისში რთული არჩევნები ელის. თუმცა, როგორც დიპლომატების ნაწილი ამბობს, ნაკლებ სავარაუდოა, რომ ამ ორ კანდიდატს ალიანსში დიდი მხარდაჭერა ჰქონდეთ. მიუხედავად იმისა, თუ ვის აირჩევენ მოკავშირეები, ნატოს ახალ გენერალურ მდივანს ბევრი გამოწვევა ელის. მათ შორის ერთ-ერთი მთავარი საკითხი ნატოში უკრაინის მომავალია. ეს თემა უმთავრესი იქნება ასევე ივლისში ვილნიუსის სამიზეც, რომელსაც სტოლტენბერგი გენმდივნის რანგში სავარაუდოდ ბოლოჯერ უხელმძღვანელებს. ახალმა მომავალმა გენერალურმა მდივანმა უნდა დააკმაყოფილოს ორი მოთხოვნა. პირველი, მან უნდა შეძლოს ერთიანობის შენარჩუნება ალიანსში და მეორე, უნდა შეძლოს პუტინთან და სხვა ავტოკრატებთან, რომლებიც ალიანსს ემუქრებიან, ხისტი ენით საუბარი.
აღმოსავლეთ ევროპისა და ბალტიისპირეთის სახელმწიფოები ვილნიუსის სამიძე უკრაინისთვის გაწევრიანების მკაფიო გზის შეთავაზებას ელოდებიან. სხვები ამბობენ, რომ ომის დასრულებამდე ეს შეუძლებელია. როგორც ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა თქვა, კიევი ვილნიუსის სამიძე მხარდაჭერის განახლებულ პაკეტს უნდა დაელოდოს. ფიქრობ, შეიძლება ელოდოთ ნატოს სამიძე უკრაინის მომავალი პოლიტიკური და პრაქტიკული მხარდაჭერის ძლიერი პაკეტის ხილვას. ვფიქრობ, ეს პრეზიდენტ პუტინს გაუგზავნის ძლიერ გზავნილს, რომ ის უბრალოდ ვერ დაგველოდება, რადგან ჩვენ ყველა აქ ვრჩებით. ჩვენ მტკიცედ ვართ, უკრაინელ ხალხს ყველა ჩვენგან სულს მშვიდობა, თუმცა კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, ის უნდა იყოს სამართლიანი და გრძელვადიანი. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი ნატოს გაფართოება. სტოლტენბერგის მდივნობის პერიოდში ალიანს სამი წევრი დაემატა. მოკავშირეების უმრავლესობას და თავად სტოლტენბერგსაც სურთ, რომ მისი უფლებამოსილების ვადის დასრულებამდე ნატოს კიდევ ერთი ქვეყანა შვედეთი შეუერთდეს, თუმცა ამ საკითხზე დაბრკოლებას თურქეთი ქმნის. ვილნიუსის სამიტამდე ერთ თვეზე ცოტა მეტი რჩება და ამ საკითხზე შეთანხმება არაა მიღწეული. იენს სტოლტენბერგს ნატოს გენერალურ მდივნად ყოფნის ვადა ოფიციალურად სექტემბერში ეწურება. მანამდე კი ის დღეს ვაშინგტონში ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს ხდება.